შაბათს 2 ოქტომბერს თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება. ისევე როგორც საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტები, საგარეჯოს, რაიონიც, ახალ, მერს და საკრებულოს აირჩევს. რა უნდა იცოდეს ამომრჩეველმა არჩევნების შესახებ, ჩვენს კითხვებს საგარეჯოს საოლქო-საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზურაბ მგებრიშვილი უპასუხებს. ბატონ ზურაბ, გამარჯობა, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. როგორ ემზადებით საგარეჯოს საარჩევნო ადმინისტრაცია არჩევნებისთვის? საარჩევნო ადმინისტრაცია ემზადება 2 ოქტომბრის არჩევნებისათვის. მიმდინარეობს საარჩევნო კომისიების ტრენინგი, დღეს უკვე ბოლო ეტაპი არის, კომისიები დატრენირებულები არიან, სრული შემადგენლობით თავმჯდომარე მოადგილე მდინარეობა, ასევე ყველა კომისიის წევრი, ასევე უკვე მოსულია მასალები და მოწყობილეები, რომლებიც საჭირო არის ამ არჩევნების ჩასატარებლად, ასევე ადმინისტრაცია მზადაა არჩევნების ჩასატარებლად 2 ოქტომბრისათვის. კოვიდიდანი იქნება საგარეჯოში, ერთი კოვიდიდანი იქნება, დღეს შეიქმნება ეს კოვიდიდანი, დღეს ექნება პილონის ხდომა, ჩაუტარდება შესაბამისი ტრენინგი და ერთი უბანი იქნება კიბატონის საგარეჯოში კოვიდუბანი. ბატონ ზურაბ, რა კეთდება იმისათვის, რომ 2 ოქტომბერს ამომრჩეველს ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემო დახვდეს? კიბატონო, ანუ ამომრჩეველისთვის იქნება დაცული სრული უსაფრთხოება, თვითონ კომისიის წევრები იქნებიან ეკიპირებული სრულად, ანუ ესევე ხელსაყრელი ერთჯერადი ეკეთებათ პირდადო, ასევე ეკეთებათ ფარები, თვითონ ამომრჩეველებისთვის, ამომრჩეველს უბანზე მისვლისას დახვდებათ პირბადეები, ექნებათ საშუალება რომ ხელი დაემუშავონ, ასევე მათთვის გათვალისწინებული არის ერთჯერადი კრავები, რათა არ მოუწიოთ სხვის სიმახმარე კალამის გამოყენება, ისე რომ უსაფრთხოება სრულად იქნება დაცული. ბატონ ზურაბ, საგარეჯოში რამდენი მერობის კანდიდატი და პოლიტიკური პარტია არის დარეგისტრირებული? მერობის კანდიდატი არის დარეგისტრირებული სულ 3, აქედან არის დავით ჯავახიშვილი არის ნაციონალური მოძრაობიდან, ეკატერინე ქვლივიძე არის ლელოდან, ავთანდი გულიკაშვილი არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან. პარტიები დარეგისტრირებული არის, სულ 11 პარტია არის დარეგისტრირებული. როგორც ვიცით, წელს ხმის დათვლის პროცესს ვიდეო კამერები გადაიღებს. უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ ამ სიახლეს შესახებ? კი ბატონო, დათვლის პროცესი წელს არის სიახლე, საარჩევნო კოდექსში შევიდა ცვლილება და ხმის დათვლის პროცესი ამ ყუთის გახსნიდან ბულეტინები, ანუ ბულეტინების დამოკვამდე მოხდება გადათვლა. ანუ კამერა დააფიქსირებს თითოეულ ბულეტინს და თითოეულ ამომრჩეველს, ანუ ის კონკრეტულად ვიზი არის ხმა მიცემული, კამერა დააფიქსირებს, ასე რომ მთლიანად გადათვლა გადაღებული იქნება კამერაზე. რა სურჩევთ ამომრჩეველს, რა გაითვალისწინონ, სანამ კენჭისყრის პროცესში მიიღებენ მონაწილეობას? რაც განსაკუთრებული არაფერი მოგზავნენ რეაქტიურ ამომრჩეველზე, ანუ იქ საარჩევნებაზე დახდება სრული უსაფრთხოება კოვიდ რეგულაციების გათვალისწინებით, ასე რომ უკანზე მოსვლა თვალსაზრისით უსაფრთხო არის სრულად, ჯანმრთელობის თვალსაზრისით არანაირი პრობლემა არ შეექმნება. ბატონ ზურაბ, რა შემთხვევაში დაინიშნება მეორე ტური ამის შესახებაც, რომ მიაწოდოთ ამომრჩეველს ინფორმაცია? მეორე ტური დაინიშნება შეიძლება დაინიშნოს ორ შემთხვევაში. ერთ შემთხვევაში თუ მეორის კანდიდატმა ვერც ერთმა ვერ გადალახა 50%, ამ შემთხვევაში დაინიშნება მეორე ტური და მეორე ტურში მომიიღოს მონაწილეობას ორი საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატი, ასევე შეიძლება ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქშიც დაინიშნოს მეორე ტური იმ შემთხვევაში თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადაეღება ახალგაზრდას 50%. ამ შემთხვევაში ორი საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატი გადის მეორე ტურში. დიდი მადლობა, გვესაუბრებოდა საგარეჯოს საოლქო-საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზურაბ მგებრიშვილი.